ჩვენ ვზივართ გავართ ამ ნებისმიერ აქტიურობას, რასაც ვაკეთებ, ამში მონაწილეობს ჩვენი ჩონჩხძვლები. საყრდენ მამოძრავებელი სისტემა. საყრდენი არის ჩვენი ძვლები, მამოძრავებელი არის ჩვენი კუნთები და ეს ორი ერთად, ანუ კარგად მუშაობს. ჩვენი ძვლები, ანუ არის 75 კილოგრამიანი ადამიანის, რაც ნორმალური BMI-თი, თვითონ წონიან 2.5 კილოს, 3.5 კილოს, მთელი ჩონჩხი. თავის ქალიან. თავი ყველაფრიან, ხერხებიან, მენჯიან, ბარძაყი ზვლიან და ასე შემდეგ. და წარმოიდგინეთ ესეთ პატარა წონას, რამდენად იდეალურად არის გათვლილი დატვირთვების გადანაწილება, რომ ანუ ჩვენ შეგვიძლია ანუ ესეთი სპორტული ფიზიკური აქტივობის გაკეთებაც. და დიდი მადლობა. ხო. და ფუნქციონალურად ესეთი მოგონება. 206 ძვალი გვაქვს ორგანიზმში. ანუ 27 27, ანუ 26. აუ, ხო, 27 27 ტერფებზე 26. არა, დავრდები, გონი ხელფეხზე, ტევრებზე. ბევრი, კიდურები. ხო, ყველას ბევრი, იმიტომ რომ ბევრი მოძრაობის შესრულება შეგვიძლია, ხო? და აი დაჭკვიანია, ძალიან. რო შევხედოთ ანატომიურად, ანუ ზედა კიდურის თავარი ფუნქცია ეს არის მოძრაობა. და ანუ სახის მომსახურება, ანუ ყובה და ანუ სახის დაცვა, ქვედა კიდურის მთავარი ფუნქცია არის ანუ სირბილი. და გარდა მაგისა, აქ ძულებს პლუს დამცველობითი ფუნქცია. ჩვენი ნეკნები იცავს მექანიკური დაზიანებისგან ჩვენ ანუ შინაგან ორგანოებს და ასევე მენჯის ძვლებით. რასიც ამენ მენჯის ძვლები? მუცლის ღრუს დიდ ნაწილს და ანუ ცირე მენჯის, კი. რეალურად დისტანცია ძალიან ცოტა გვაქვს ნეკნიდან თეზოს ძვლამდე. ეს რომ მოვიხაროთ იმისთვის დაგვიტოვეს. ეს რომ მოვიხაროთ იმისთვის. მადლობა რომ გქვა, დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ანუ თავის ხალა იცავს ყველაზე მნიშვნელო თავის ტვინს, ხო? ანუ თლიანად და ძალიან გარსად ერთი ის გეფი, ანუ ნაპრალი არ აქვს დატოვებული. არა, გენიალურია. კი, მართლა გენიალური არის. ტიკა და ჩვენ წარმოგვიდგენთ ჩვენს ძვლებს კიდევ ერთი ფუნქცია აქვს, მათ უნდა დააგროვონ კალციუმი. კალციუმის მარაგის შემნახველი არის ძვალი. ვისთვის უნდა დააგროვონ? თვითონაც ჭირდებათ? თვითონაც ჭირდება, რა თქმა უნდა, 99% არის სწორედ ჩვენს ძვლებში, ხოლო აქედან 1% არის სისხლში და სხვა ქსოვილებში. ანუ მათ რო ჭირდებათ, იმიტომ უნდა აგროვონ ეს კალციუმი. არა, ზოგადად დეპოზიტი არის. კალციუმი ჭირდება ყუნწს, ხო? ყველაფერს ჭირდება. კალციუმის დეპოზიტია, თვითონაც მაგრდება, რა თქმა უნდა, სიმაგრეს უჭირდება, მაგრამ პარალელურად არის როგორც აი ჩვენ თუ მოვიხმართ კალციუმს დიდი რაოდენობით და ვერ ვიღებთ საკვების ამ კალციუმს, ძვლებიდან გამონთავისუფლდება იმისთვის, რომ ჩვენ ორგანიზმის ეს კალციუმი ქონდეს. შემდეგ ხდება შევსება, როდესაც უკვე საკვებით დათმობს ცოტას, იმიტომ რომ ხელს ჭირდება. ხო, ანუ კალციუმი ჭირდება კუნთის შეკუმშვისთვის, ნერკუნთოვანი გადაცემისთვის, გულის რითმისთვის, ანუ ბევრ რაღაცას შეიძლება სიგმელი და ასე შემდეგ. ძვლებში არის ასევე, ანუ მიმდინარეობს ჰემატოპოეზი, ხო? ანუ სისხლის წარმოქმნაც, ანუ ძვლებში ხდება. სისხლის წარმოქმნა ხდება ძვლებში. ხო, 100 დღეში ერთხელ ჩვენი სისხლი ხო იცვლება, ანუ წითელი სისხლი, ანუ თლიანთის ერითროციტები კვდებიან. ჩვენი ელენთა ინელებს ამ ერითროციტებს და მე ღვიძლი და ანუ ახლები, ანუ მუდმივად განახლება დიმაში, ეს პროცესიც ძვლიდან მომდინარეობს, კი. ბავშვებში ძვლები კიდევ უფრო საინტერესო რაღაც არის, იმიტომ რომ ანუ ჩვენ ვიზრდებით ამ დროს, ანუ ერთხელ ვიზრდებით. ხო. და მე ჩვენს დიზონები ჩერდება და მე ანუ აღარ ვიზრდები და მე აკეთებ რემოდელირება, ანუ განახლება ჩვენივე ძვლის. ანუ მათი ძვლები ბევრად ყიფეა, ამ ყიფე არა, მე ელასტიურია, რბილია. და დავშოთ ანუ ძიცაც მოწყდება, შეიძლება ბავშ არ მოწყდეს, ხო? იმიტომ რომ არ მოწყდეს, ან მოტეხილობა სხვანაირია. მოტეხილობა სხვა ტიპი არის, მწვანე ყლორტის მოტეხილობა ყველაზე გავრცელებული არის, green stick, ან მწვანე ყლორტის მოტეხილობა, ანუ აი ნედლი ყლორტი რო გადაწია, ხო ერთი მხარე მოწყდება, თლიანად, ხო, თლიანად არ გადაწყდება და მათ აქვთ შენების სასწაული უნარი. სისტრაფე თავად. სასწაულის სისტრაფე, დავშოთ ჩვენ თუ ბარძაყის მოტეხილობის დიდებს შესახოცებლად ჭირდება წელიწად ნახევარი, წლიდან წელიწად ნახევარამდე, ნაუშოთ 5 წელიწად ბავშვი ჭირდება 6 კვირა. ან ჩვენ წელიწად ნახევარი იმათ 6 კვირა. ერთად ჩემ რამდენჯერ. და ეს რა პროცესის გამო ხდება ბავშვებში? სისხლის მარაგება არის ჯერ ძალიან კარგი, ანუ მთელი კალციუმის დეპო მიმართული არის ამ შენებისკენ, ზრდისკენ. ესე კალციუმი, ეს არის ის რაც არის აუცილებელი, ხო და
იმ დერამეს აკეთებს ეს ჩვენი ორგანიზმი, ჩვენგან დამოუკიდებლად, თავისთვის. 24 საათის განმავლობაში. ბევრად უფრო დაალაგებულად ვიდრე ჩვენ. ხო, და ჩვენზე არის დამოკიდებული მარტო ის, რასაც დავუმატებთ. არ შეუშალოთ და რაღაცით კიდე ცოტა წავეშველოთ და როგორ არ უნდა ვქნათ ეს? აი, ბრაზდები ხა? თიკა, როგორც თქვით, ჩვენი ძვლების ერთ-ერთი აუცილებელი კომპონენტია კალციუმი და ის ყოველდღიურად 1000-1200 მილიგრამი კალციუმი მაინც გვჭირდება იმისთვის, რომ შევავსოთ ჩვენი მარაგი და მოემსახუროთ აი ჩვენს ძვალსახსრებას. ჩვენც დავეხმაროთ. და შენ წარმოიდგინე, თუ არ მოხდება ამის შევსება, შესაბამისად ჩვენი ძვალი თანდათანობით იფიტება, იმიტომ რომ არ ხდება კალციუმის შევსება, ხოლო ჩვენი ორგანიზმი მუდმივად მოითხოვს კალციუმს, რადგან კურთოვანი ნებისმიერ ჩვენი აქტივობა, ხო, ჩვენი ორგანიზმის აქტივობა მოითხოვს გარკვეულ კალციუმის რაოდენობას. ხარჯავს. მოძრაობა. და შესაბამისად თუ არ ხდება ადეკვატური შევსება, ეს ძვალი სუსტდება, კარგავს სიმტკიცეს და შეიძლება შემდგომ აი ადვილად მოტეხილობა რო გამიგია. ასაქსი ახასიათებს ხო ადვილად ანუ სიმაჯა მხარი ბარძაფის ყელი ყველაზე ისეთი ხშირი და განსაკუთრებით ქალბატონებში 40 ხშირია ხოლმე ზარ ხო ხშირია ხოლმე ზარ ანუ ქალი კარგავს აი მენოპაუზის პერიოდში თავის ძვლის მასის 30% ეს ნორმა არის ეგ დაახლოებით რო წარმოსახავს კაცი როდის კარგავს მაგას კაცი დიდი და კარგავს მაგას ეს რო წარმოვიდგინოთ და ვშეთ მაყურებელს რო გაიგოთ, წარმოიდგინეთ რომ ერთი იდაყვის ძვალი მთლიანად რო გაქრეს. ანუ ეგ ნორმად ითვლება. ამიტომ აი ამის შევსება და ანუ დესტომეტრია არ კვლევა რომ ძვლის სიმკვრივეს განსაზღვრავს, ანუ აი პროფილაქტიკულ პრევენციულ მედიცინაში, ანუ ყველა განვითარებულ ქვეყანაში არის ამას ბევრი დიდი ყურადღება ექცევა. რაღაც ასაკში აკეთებენ, ხო ამას? ხო, 45 წლის მერე, ანუ ჯობია რომ წელიწად შეერთხე, ორ წელიწად შეერთხე, 20 დესტომეტრია გაიკეთოს, რომ ანუ ძალიან ბევრ საფრთხეს იცილებს ადამიანი თავის, ანუ მოტეხილობას, მოტეხილობის შემდგომ ქირურგიას, მერე ქირურგის პოტენციურ გართულებებს და ანუ ასე შემდეგ, ასე შემდეგ და ანუ შეგვიძლია უბრალოდ კალციუმი მივიღოთ. ულად და ანუ აი იმხელა თემა ვარდება რომ რა ვიცი. ხო და ეს კალციუმი უნდა მივიღოთ ახლა. მიმართოთ ზომებს რომ არ მენოპაუზა იყოს საშიში იმისათვის რომ გამოფიტოს და დააკლოს რაღაცა პროცენტები ძვლის მასის. ხო, კი, ძვლის მასის. და ასე შემდეგ. არანაირი საფრთხე, ამიტომ საიდან მივიღოთ ახლა ეს კალციუმი ეგ გითხარით. კალციუმი გითხარით. აქა კალციუმები? პირველ რიგში საკვებიდან. რაღაც დოზა არ მითხარა მარტო ის ნაწარმში შედის კალციუმი. არა, ხო, კალციუმი. ჩვენ არ გიყვარს რძე, ხო? არა, ყველას არ უყვარს რძე, ა ზოგი. მე მომით არ მიყვარს. მე მიყვარს, გააჩნია. ხასიათს გააჩნია, მაგრამ მე შევიყვარებ ყველაფერს, იმიტომ რომ ჩემს ძლებს ჭირდება ჩემი მხარდაჭერა. ერთ რაღაცას ვიტყვი, ანუ საკვები პროდუქტებში რაოდენი კალციუმსაც ვიღებთ, ეს არის ჩვეულებრივი ნორმა, რაც უნდა მივიღოთ ჯანმრთელ მდგომარეობაში. თუ დაგვიდგინდა ჩვენ აი ეს ოსტეოპოროზი, ანუ ძვლის სიმკვრივის ვარდნა და რაღაცა მხოლოდ საკვები პროდუქტით ამ დოზის გამოსწორება წარმოუდგენელია და მაშინ ჭირდება ხოლმე რაღაც კვლევა, რაღაც კონცენტრაციების გასაზრდა და უკვე მედიკამენტულად უფრო მაღალი დოზებით მიწოდება. აბა, ახლა გავიგოთ რა ვჭამოთ იმისათვის, რომ აი ეს საკმარისი რაოდენობის კალციუმი მოხდეს ჩვენს ორგანიზმში. 1200 მილიგრამი კალციუმი არის აი ძის ნაწარმი, დავიწყეთ. ხაჭო, მე ვიცოდი, რომ ყველაზე დიდი წყაროა ხაჭო კალციუმის, ასე ყოფილა, ხო? ხო, ნებისმიერი ძის პროდუქტი შეიცავს აბა დიდი რაოდენობით კალციუმს. ყველი შედის აქა? ყველი შედის. ყველი შედის ამ ყუთში. ერთი ჭიქა იოგურტი შეიძლება დღის ნორმის 34%. ანუ მესამედი საქმე უკვე გავაკეთეთ, ერთი ჭიქი. დღეს უყურებდი ხათაშორს იოგურტი ვიყიდებით კი და მე თხილი ვიყიდე. ესე იგი იოგურტი უნდა მეყიდა. იმიტომ რომ არ ვიცი თხილი იქნება არ არის აქა. ნახოთ. და ჩემი კალციუმი არ შევავსე. ოჰო. სასიამოვნო პროდუქტია. ნაყინი თიკა. რა შუაშია ეს? აბა რატო არის შუაში? იმიტომ რომ აქაც ძის გამზადდება ნაყინი. უბრალოდ ნაყინი ძალიან სასიამოვნო არის, იმიტომ რომ ტკბილია და უნდა გავითვალისწინოთ ჩაქრის რაოდენობა და შესაბამისად ნაყინით მაინდამაინც მოეცდებით, რომ შევისოთ ეხა დღის ნორმა. უცინა. თუმცა ვიცოდეთ, რომ ეს პროდუქტიც არის
გარკვეულწილად იმის მარა კალციუმის მარაგი ჩვენი ორგანიზმისთვის. მატარებს. წავედით მესამე ხუთში. Ეს გავს ნუშის ან სოიოს რძეს, რომელი ხაცა. ორივე ყოფილა. მცენარეული რძის პროდუქტების ასევე შეიძლება დიდი რაოდენობით კალციუმს და ანუ როგორც არის მაგათ ნუშის რძე, სოიოს რძე, ამიტომ ან მცენარეული რძეც მისაღები არის ჩვენი ორგანიზმისთვის. განსაკუთრებით ისაა ლაქტოზის დაავადება, ანუ კუჭმაჭის პრობლემა. Am hriu, ეს მათ დაეხმარება კალციუმის შევსებაში. Da, მეორე ცერტი მე არ მიყოს რძის გემო და ეს რძეები უფრო მეგემრიელებოდა რაღაცეებში როცა ვიყენებ და ამიტომ აი ლევან შენ შეგიძლიათ სადა. Თუ კალციუმისა კიდე უფრო გამიხარ. Მე მართლა არ გამიხარ. Ძანგემრიელი. არ გამიხარ. Აი შემდეგი ყუთი ვნახოთ. აი! Ნუში. ხო იცით როგორ მიყვარს. Შენ წარმოიდგინეთ იქა რომ 23 ცალი საშუალო ზომის ნუში შეიცავს კალციუმის დღის ნორმის 6%. Მე ვიცოდი რომ ჰაა 5-6 უნდა ჭამოვდა. 23 ბევრია, მაგრამ კალციუმი ცოტა აქვს ესე იგი. Ну, ხა ჩვენ ზოგადად 5-6 და არ შევიფარგლებთ თიკა. Ну, ყველაზე მეტი йогурტი იყო, ყოველ შემთხვევაში ჯერას ჩამოთვალეთ. Ხო, ну, რძის პროდუქტში ყველაზე მეტია რძის პროდუქტში, კი. Ну, ეს თან ოდნავ დაიმშვიდებ თავსო შეიცავს კალციუმს, თორე ბევრ სხვა სასარგებლო მინერალს შეიცავს, უბრალოდ განგემრიელია და კაია. Угу. Кетай, нахо, чем შემდეგი რა არის? А, броколи, ეს მე მიყვარს. Ხო, ბროკოლის და ისპანახის კალციუმის საკმაოდ მაღალ კონცენტრაციას შეიძლება და შეგვიძლია მივიღოთ ან გარდა ამისა, ну, ისედაც წვანე სასარგებლო არის ჩვენთვის, კუჭმაჭლავისთვის და იოდის შემცველი ასევე ბროკოლი და სხვა 1000 მინერალის და ვიტამინების რომელიც რომ დავატოლოთ კალციუმის რაოდენობას რძის ნაწარში ბევრად მეტია მაინც არის რძის ნაწარში ყველაზე მეტი არის და ბოლოს რა და ბოლოსი რა გვაქვს გვაქვს ლობიო და ლობიო გიორგის საყვარელი პროდუქტები ბოლოსკენ მოხდა მასთან ახლოს ლობიო აბა გიორგი უთხარი ანუ ლობიო ზოგადად ძალიან კარგი პროდუქტია იმიტომ რომ ერთადერთი მცენარეა რომელიც შეიძლება 20 ამინომჟავას რომელიც ჩვენ გვჭირდება ანუ რაც პროტეინში არის იგივე შემადგენლობა არის ხორცის ჩამონაცვლებელი და კალციუმსაც მაღალი კონცენტრაციით დღიური დოზის 12% შეიძლება. აჰა, არ მიჩემნია ისა. კი ბატონო. ცოტა ლობიო, ცოტა ბროკოლი, მე ნუში მომინდა გავაცხადო. ნაყინი შეჭამებო. ნაყინი არ. აი, რძე და ლობიო ერთად ვერ მუშაობს. არ შეიძლება დილას და საღამოს რა არ. იოგურტი შუადღეზე. Tu თქვენ თვლით რომ თქვენ დღის რაციონი ანუ კალციუმის ესე ვთქვათ არ არის ვთქვათ ნორმა და ამ შეგძლიათ ან დაამატოთ რძის პროდუქტები თქვენ რაციონს და ამით შევისოთ თქვენი საჭირო დღიური ნორმა რომელიც კიდე არსებობს ისეთი რძის პროდუქტები არსებს ანუ რძეც კი არსებობს რომელიც არის კალციუმით მეტად კალციუმი გამდიდრებული ანუ ვთქვათ შეიძლება დიდი რაოდენობით ვერ მოიხმარ ან არ გიყვარს ძალიან მაგრამ კალციუმით გამდიდრებოს თუ იყიდი აი ეს 32%-ის მაგივრად შეიძლება 60%-ამდე შეივსო ის პრიორი როცია. Და ნუ ჩვენ ყველას კარგად გვახსოვს ჩვენს მაყურებელსაც რომ კალციუმის შესათვისებლად, ანუ კალციუმი რომ შეითვისოს ჩვენ ორგანიზმა, ამისთვის აუცილებელია რომ გქონდეს D ვიტამინის ნორმალური რაოდენობა ჩვენს ორგანიზმში. ამიტომ D ვიტამინიც აუცილებელი ვიტამინია იმისთვის რომ მოხდეს კალციუმის შეწოვა. შეგახსენეთ რომ სისხლიები არის ყველაზე კარგი წყარო D ვიტამინის. Da, ასევე ისეთი საკვები, როგორც არის სოკო, კვერცხი, ბურღულეული და რა თქმა უნდა თევზეულობა. Да, თევზეზე ყველაზე მეტი დევიტამინი. ომეგა-3-თან ერთად დევიტამინიც. Уф. ძალიან კარგი ამბებია. ძიფასო მეგობრებო, ყოჩახ, ყოჩახ ჩვენს ორგანიზმს და ყოჩახ ექიმებს, რომ ამდენ ინფორმაციას ფლობენ ყველა ორგანოზე და ძალიან მომეწონა ეს საკითხი, იმიტომ რომ მე არ ვიცოდი ამდენ რამეს თუ ასრულებდნენ ძვლები ჩვენთვის და ჩვენი წვლილი მათთვის იქნება ის საკვები პროდუქტი, რომელიც შეავსებს ამ კალციუმის რაოდენობას ჩვენს ძვლებში. ამიტომ დავირაზმეთ სამზარეულოსკენ. დამთავრდა უკვე ექიმების გადაცემა, ნამდვილი ექიმების გადაცემა. შეგიძლიათ მიაშუროთ სამზარეულოს, გამოაღოთ მაცივარ, იპოვოთ ხაჭო და შეივსოთ კალციუმის მარაგი. დიდი მადლობა. აი, ესეთი რჩევები თუ ასრულებთ ჩვენ დღეს ეთერს და გელოდებით შაბათ დღეს ახალი რჩევებისთვის. ასე რომ შაბათამდე ნახვამდის.